მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემო ინეს არიძე ვარ. გასულ კვირას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრებმა და ყოფილმა დეპუტატებმა, მათ შორის ახალციხიდან და ახალქალაქიდან გააკეთეს განცხადება. ისინი ითხოვენ პარტიის ხელმძღვანელის რომან ხაბაშვილის გადაყენებას. რა ხდება პარტიაში, მათ შორის ადგილობრივ რაიონულ ორგანიზაციაში? ვისაუბრებთ ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელთან, ვაჟა ჩიტაშვილთან ერთად. მოგესალმებით ბატონო ვაჟა, მადლობა რომ გვსტუმრობთ. მადლობთ. ბატონო ვაჟა, პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი შეფასება ხაბეშვილის გადაყენების საკითხზე და გეტყვით, რომ აი დეპუტატები, რომლებმაც გააკეთეს ეს განცხადება, თქვეს, რომ არსებული მენეჯმენტი ვერ უზრუნველყოფს პარტიის გაძლიერებას. მაინტერესებს თქვენი ხედვა და ასე თქვით პასუხი ამ თემას. ბატონო, მოგესალმებით, მიესალმები თქვენი გაზეთის კითხვის გადაცემის მაყურებელს. ძალიან სამწუხაროა, რომ პარტიაში ესეთი ამბები ხდება. მე პირველ რიგში მინდა თითოეული პარტიის წევრის, თითოეული ადამიანის როლი შევაფასო და უდიდესი მხარდაჭერა ჩვენგან. ამე თუ მათ ჩვენთან ერთად ამ ბოლო წლებში კი საერთოდ ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში ძალიან დიდი სირთულეები გადაიტანეს და რა თქმა უნდა მათ ქმედებას, ყოველდღიურ ქმედებას და საქმიანობას დადებითად ვაფასებ, მაგრამ ადამიანები, რომლებიც არიან თქვათ პარტიული სიით გასული და მოხვედრილი, თუნდაც პარლამენტში, თუნდაც ფრაქციაში, ადგილზე თვითმმართველობის არჩევნების დროს, მეტი დაფიქრება მართებთ მათ, ვინაიდან აქ მეორე მხარეს არის პირდაპირ წესით არჩეული თავმჯდომარე. ესე ცალკეულმა პარტიის წევრებმა, რომ მოინდომენ პარტიის თავმჯდომარის გადაყენება, მე პირადად ჩემი აზრი არ მიმაჩნია სწორად. ვინაიდან წინ არის საპარლამენტო არჩევნები, ეხლა არის ერთიანობა საჭირო, გაერთიანება ძალების, არათუ შიდაპარტიული, არამედ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან თანამშრომლობა არის საჭირო და ეს რა თქმა უნდა დააზიანებს პარტიას. რაც შეეხება თვითონ ხაბეიშვილის გადაყენებას, ეს არ მიმაჩნია კიდევ მეორე სწორად. არჩევნები 2025 წლის იანვარში არის დაგეგმილი და იქ თვითოეულ პარტიის წევრს შეუძლია თავისი აზრი დააფიქსიროს დარჩენაზე, კონკრეტულ კანდიდატზე თუ სხვა კანდიდატზე მხარდაჭერის კუთხით. აი ამ განცხადების გავრცელებას წინ უძღოდა ბატონო ვაჟა დეპუტატების დეპუტატების დატოვება ფრაქციის. მაშინ ისინი ამბობდნენ, რომ არ ქონდათ მათ თქვენთან კომუნიკაცია და ასე ვთქვათ, არ ქონდათ ეს საკითხები გავლილი წინასწარ ან საუბრალი თქვენთან. მას შემდეგ ვითარ გავიდა, მაინტერესებს რა ხდება დღეს. თუ ქონიათ რაიმე კომუნიკაცია ამ განცხადების შემდეგ ან მანამდე, თუ მოგისმენიათ მათი პოზიცია, თქვათ ამ შემთხვევაში ინიციატივა ქონდათ თუ არა თქვენ, რომ მათთან გესაუბრათ ან მათ თუ ქონდათ? პარტიის წევრებმა როცა მიიღეს ეს გადაწყვეტილება, მაშინ მე ვთქვი და კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის იყო ემოციურ ფონზე მიღებული გადაწყვეტილება. როგორც მახსოვს კი არა, ესე იყო, რომ მათ განაცხადეს, რომ პარტიაც დატოვეს და ეხლა ფაქტიურად პარტიის წევრებად რჩებიან, მიესალმები ამ გადაწყვეტილებას. ანუ ჩემი აზრი, რომ ეს ემოციურ ფონზე იყო მიღებული გადაწყვეტილება, მაშინ იყო სწორი. და მიესალმებით, ახლა რჩებიან პარტიის წევრებად ეს ადამიანები. რა თქმა უნდა, ჩვენ ვითანაშრომლებთ მათთან, მათი სურვილიც თუ იქნება, ჩვენი მხრიდან არსებობს ამის მზაობა და ყოველთვის მზად ვართ, რომ მოუსმინოთ ამ ადამიანებს და მათთან ერთად მიიღოთ კონკრეტული გადაწყვეტილებები. მათ თქვეს, რომ რჩებიან პარტიაში, თუმცა ფრაქციის დატოვებისას იყო განცხადება, რომ ფრაქციის დატოვება ავტომატურად ნიშნავდა მათ მიერ პარტიის დატოვებას. კი, იყო ესეთი. აი რეალურად ირიცხებიან თუ არა ეს ადამიანები პარტიაში და ჩაგეკითხებით მე შემდეგ. ირიცხებიან პარტიის წევრებად რჩებიან, მე მიხარია ამის შესახებ და ფაქტიურად ხარს უჭერ მათ გადაწყვეტილებას, რომ არიან პარტიის წევრები. იმის გათვალისწინებით, რომ არიან პარტიის წევრები, მაგრამ არ ახორციელებენ პარტიულ საქმიანობას, არიან დამოუკიდებელი დეპუტატები. ამ შემთხვევაში რა სარგებელი აქვს პარტიას დეპუტატების ასეთი მუშაობით? წინ დრო გუჩვენებს, ფაქტიურად წინ მთელი ორი წელიწადია მუშაობის და ყველაფერი შეიძლება მოხდეს. მე ფიქრობ, ჩემი გადმოსახედიდან შეიძლება, რომ ადამიანებმა ისე დაუბრუნდნენ ფრაქციას და ისე შექმნან ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის სახელით.
Centrtan comunicații problema ze, adres mi-kitxas tkuentis, magram ehlas ma interesebs. Isini saubrovnen aseve adgilobrivi rayonul organizatsiastan comunicatsiis naklebobaze da im problemeze, romezats ver saubrovdnen khelmzvanelobastan da ver aguarebdnen a problemebs. Realurat khedot tu ara raime sakhis as tkot gamoatsovas problemas an tsinaqobas adgilobrivi rayonuli organizatsiis mushaobashi da partiis tsentralur ofisis mushaobashi. Nu tu credeai că am probleme cu cadacrisc zeps? Nu, dreptdreobit, șeile bai tu casro, ai mesaje samșo, serta tarvat armai, ma gândeam roțe mașini tu ca, tu ca sarcon de comunicații snaclevova ego, urtier tu bebi mașini de zdacav și reboli ego, opista, nahali, arceuli ego, facturat, partista, aș doma, remea, hali, arceuli, vidavi, tlianu bașida, adamia ne bicem tu sarceti, iar resurs hotat, tu te os conta emisii, uplebat, valdebulebat, ro, Titan Mosul Jota, Tavi Antigolist Kivliet, Kot Magram, Čem da Mogul Odenelat, Kanac Hadesis, Rob to Odenelat, Prakcija, Rad Zalian Sam Cukhorovic. Ma interesa sa, Pikro Tuararom, Dres, Artia, Upro Aktiv Raduna Miša Obdes, Ad Gilobri Udaneze. Kasa Gebiaro, Tkat, Kuaksis, Moce Mula Barab, Tkas Partija Sara, Oksam Šent Hoši, Deputati, Ahalcihi Sakrebulaši. Čujena, Mudim Edvašu, Kept, Sakrebulo Sohtamevsta, Tkhem Diar Mugismania, Bola Tvoja Biskava Mula Baši, Ertijani Nacionalu Rimodzira Obis, Tkat, Hardam Čeris, An Partijs, Cevris, Rajme, Kansa Deba, An, Tkhtoma Sa Sare Srebijan, Sătă chance real urat, chance tu ară partii așa cicăși. Nu eșla ce ne vermi vătse vitraga. Tuit cum a copil e bazda, dar și gura utcă te eșla magram bușo. Da, arăz dosară vart cum a copil. Ce ne bușo vit magram rogor să se tru ară pe sarva câte pte se arăris. Ce ne mi martet gua comunicația meria stan salke ul sacet chebze cu indarom. Challenge his model, am u pasoke bis taubaze bașebis. Când am avut aramartu ahalți ca și colegan, țările obit mi-i martet velode bit pasos, scoada sos ahis corupțul, s-a gătit hebze, va mușa pe temeps, anu, usac mat n-am dilat revărt, da, adretul cu ian, ce ani mușa oba, proactiv, ca activ, ori debat, activ, paza și eu. Mă interesează, asta cu at, tu haos partia sa halis la febi. Sarcenul elimut, sa parlamentul arcene, vigolo debățin, tu ai tăiat sau cu atât partea și mici cele ba vin ai fost cu atât partiz anumite genele parlamentare. Aut mă vizitez, așa gaz de bi, așa picro, așa gaz de organizație, așa cei ce am avut calibot, ce cere boli var tramodel mei candidat zi da partiz așa gaz de stați de mare de amnistiat. Da, am adamei ne bizgășimo, ce am avut calib de ba birti romeli să activurați mușeți în asarcimot. Tu ești în Parlamentul Arcean, ze sahe mai interesat, tu ai tu dai scopul în șeloba, vin în șeldes Parlamentul și ce ni regăsim. Era amaze, n-am de la Tadrea Picri, ați pic rob, da, pe activ rat, țelița de atit, mi se da, Arcean, da, tavi zelos de masă, ce ni-au în șel, da, mă sa hleba, halski zgai, ca ps. Arai, se amaze, în șeloba, sa ert. Am să acum, ați să ducă în șeloba. Adgele bze, da, Central Europei și da, sa ert, tarare, amaze, sau bar. Tu când tu celul meu celul bari gos, magram gura tu calculi asta cat mona xaze bi an idee bi cal. Ara, gasa gebi at. Tu ani poziția mona xaze tizke bade. Nerim tarde ba opțiul documente bizga ca forme bit. Ara nerim mona xaze rarse bus. Ara neri conze ba argatare bula ami martule bit. Mundu at sau bari aris coaliția ze. Rom tu cat mona bari parlamenti unai gos coaliția uli şevdes beori partia. Să acum, să văd Didi și Adegetim Orgeovskom, cartul Iac Neba, ceva region și de ceva municipalitate și țară ce nebze. Mă interesează să văd cam uriți ca tu ara, în tu ara Israime, zauba imistul Israim, rabnime partia asta în Estat Mohtes, Tanașon Laba, da, și am decât cu atât candidat și Sartgena, în tunat ușoară Sartgena, în ține Sartgena, în perioada asta, ați scăpat de Raime Tanașon Laba, zauba imistul Israim. Tu când tu s-ați nobili, iar Tanașon Laba, strategia a mașinii Beltan, Ceea ce care ghiad, ne bismi aeroposiul partia asta, am zatvart, roda saului partia, romel ciclim, bata ce în hedeb, da ce în kegmeps, și e să bani ba, dar am și roba să argam ori scot chiar, mi-e să-l mebicen. Deci am o calibre, bine, rogor să ai tocat, ne zic, ne bam jeluba, facturat mușeuba, ți-a tocat o țară martină.
კი ბატონო, მადლობა და ბოლოს გითხოთ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ უკვე შეხეთ ამ საკითხს, ამ დეპუტატების საკითხს, რომლებმაც დატოვეს ფრაქცია. Თუ იგეგმება უახლოეს პერიოდში რაიმე სახის, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება მათთან, რომ დარჩნენ პარტიის წევრებად, იმიტომ რომ ფაქტობრივად ორი წელი არის იქამდე სანამ ახალი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდება. Ა პარტიის წევრებად დარჩენილი არიან ეს. ხო, ან ემოციურ ფონზე განაცხადეს, რომ აღარ პარტიასაც ვტოვებ და ფრაქციასაც, მაგრამ ბოლოს გაირკვა, რომ პარტიის წევრები არიან. Ერთადერთი პრობლემა არის პარტიულ საქმეებში. ერთადერთი პრობლემა არის ხელმძღვანელი და ხელმძღვანელი არ არის გადამწყვეტი. Გვიმუშავია ყველა საგარკვეული გამოცდილება, ბევრი ხელმძღვანელი შეცვლილა, მაგრამ თვითონ პარტია, ნაციონალური მოძრაობა, მისი იდეოლოგია თუ იზიარებ, ფაქტიურად ხელმძღვანელის გამო არ უნდა დატოვო პარტია და სწორადაც მოიხსნა ეს ადამიანები, რომ პარტიაში დარჩნენ და უბრუნდნენ პარტიას. კი ბატონო, მადლობა. ჩვენი გადაცემა ამით დასასრულს მიუხვდა და უკვე ამოვწურეთ კითხვები. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთყვი, რომ სტუმრად ყავდა ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი, პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ვაჟა ჩიტაშვილი.